რას ჩამოიყვან კორეიდან 11,000 დოლარად? ეს არის 2016 წლის მეოთხე სერია, 11,000 დოლარში თქვენ შეგიძლიათ ჩამოიყვანოთ კორეიდან როგორც დიზელის ძრავზე, ასევე ბენზინის ძრავზე, ასევე შეგიძლიათ ოთხკარიანი გრანდ კუპე ვერსიაც შეიცინოთ. რესტაილინგებში გამძლეა როგორც დიზელის ძრავი, ასევე ბენზინის ძრავიც. თუ თქვენ დიზელის ხმა არ მოგწონთ, შეგიძლიათ ბენზინი შეიძინოთ ამ ფასში, ხოლო თუ თქვენ სილამაზესთან ერთად ეკონომიასაც ეძებთ, მაშინ დიზელი. დიზელის წვა ქალაქში შეადგენს 7-დან 8 ლიტრამდე, ხოლო ბენზინის წვა ქალაქში შეადგენს 12-დან 14 ლიტრამდე. ყველაზე აგრესიული წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. ულამაზესი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი და მე გავალ რო დატკბეთ სილამაზით. ელექტრო სავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება მექანიკურად. წინა სავარძლების გათბობა და უკანა ხედვის კამერა. ეს იყო 2016 წლის BMW მეოთხე სერია M პაკეტი, 11,000 დოლარში თქვენ კორეიდან შეგიძლიათ ჩამოიყვანოთ როგორც ბენზინის ვერსია, ასევე დიზელის ვერსია. დაგვიკავშირდით.